გამარჯობა, მოგესალმებით ლიბრალურძის სახლზე. დღეს გაჩვენებთ კრაკენშადის 4 ზომის მოწყობილობას. 20.5 სანტიმეტრიანს, 15 სანტიმეტრიანს, 12.5 სანტიმეტრიანს და 10 სანტიმეტრიანს. რაც შესაბამისად გვაძლევს 60 გრამს, 24 გრამს, 15 გრამს და ჩვენი 10 სანტიმეტრიანი რბილი სატყუარა იტონის 7.5 გრამს. კრაკენშად არის წაგრძელებული გრძელი რბილი სატყუარა თელყუდიანი და დიდი კოპიტით ბოლოში, რაც წყალში ქმნის ძლიერ ვიბრაციებს, რომლებიც მოქმედებს მტაცებელი თევზების გვერდით ხაზზე. ესთეტიკური მხარის თვალსაზრისით აქ ზრდეყურავდება მივაქციოთ ისეთ დეტალებს, როგორიცაა ზურგის ანალური ფარფლი, ქერცლის ნიმუში ზურგზე, ასევე გვერდებზე არსებული ნაჭდევები, ამობურცული მუცლის ფარფლები და ბაყაყის საფარები, ასევე ბრენდის მარკი Libra Luris წარწერა ორივე მხარეს კორპუსზე. ეს სატყუარა აერთიანებს არა მხოლოდ მტაცებელზე მუშაობის ეფექტურობას, არამედ უბრალოდ მოსწონს მეთევზესაც და დამეთანხმებით, რომ ყველაზე კარგად უთევზაობთ იმ სატყუარებით, რომლებიც ჩვენ თვითონ მოგწონს. სატყუარებს მიიღებთ ასეთ პლასტმასის ყუთებში, სადაც დეტალურად არის მითითებული სატყუარის წონა და სიგრძე. შეფუთულია შესაბამისად ზომის მიხედვით 6, 4, 2 ან 1 ცალი თითო შეფუთვაში. სატყუარები ხელმისაწვდომია 12 მართლაც შესანიშნავ ფერში. არსებობს როგორც კაშკაშა, ასევე უფრო ბუნებრივი ფერები, წყვილებით ან უგან წყვილებისა. ასე რომ შეგვიძლია ავარჩიოთ სატყუარები პრაქტიკულად ყველა თევზაობის პირობებისა და წლის დროისთვის. A4 სილიკონის სატყუარას ორ ჯგუფად ყოფ. პატარა ზომის 10 და 12.5 სანტიმეტრიანი, რომლებსაც ძირითადად ვიყენებ სანდაჭის და ოკუნის დაჭერისას. თუმცა ეს არ გამორიცხავს ქარიკლაპიების დაჭერასაც, როცა ისინი პატარა თევზებზე ან წვრილ ნადავლზე ნადირობენ. მაგრამ ძირითადად სანდაგზე თევზაობისას ვიყენებ ამ სატყუარებს, ხოლო 1.5 რეინჯი 2.0 სანტიმეტრიანი ზომები ქარიკლაპიასა და სქელშუბლას დასაჭერად მიმაქ. ხანდახან სანდაჭზეც ვიყენებ, მაგრამ როგორც ვამბობ, ეს უკვე თევზაობის პირობებზეა დამოკიდებული. ხანდახან სანდაჭისთვის ძალიან დიდი სატყუარასაც იორ, ხანდახან კი ქარიკლაპიისთვის პატარა, მაგრამ ძირითადად ასე ორ ჯგუფად ყოფ და უბრალოდ გაჩვენებთ, როგორ ვამზადებ ამ 4 სატყუარას. 10 და 12.5 სანტიმეტრიანი კრაკენშადები ძირითადად ჩვეულებრივ კლასიკურ ჯიგის თავზე მაქვს დამაგრებული. 10 ვიყენებ დაახლოებით 4-დან 5-მდე 0-ზე ზომის კაუჩზე, 12.5-ს კი უკვე 5-დან 6-მდე 0-ზე და ორივეს ვამაგრებ ერთეულ ჯიგის თავზე. ხანდახან თუ თბა ამის საშუალებას მაძლევს, ამ 12-იანებზე უკვე დამატებით სამაგრსაც ვამატებ. განსაკუთრებით მაშინ, როცა თევზები ძალიან კაპრიზულები არიან და კბენა ძალიან ფაქიზია. მაგრამ ძირითადად ასეთად აღჭურვილი სილიკონით თევზაობ თითქმის ყოველთვის. ხოლო დანარჩენ ორ ზომასაც ხშირად ვამაგრებ ჯიგის თავზე. განსაკუთრებით ამ 15-იანს უმეტესად ერთ ჯიგის თავზე ვამაგრებ დამატებით სამაგრთან ერთად, რა თქმა უნდა, თუ ტბა ამის საშუალებას მაძლევს და აქ გულისხმობ იმას, რომ ფსკერზე არ არის არანაირი ბარიერი, მცენარეები ან ფოთლები. ხოლო ჩვენს 25.5 სანტიმეტრიანს უკვე შეიძლება უწოდოთ ნამდვილი აგური. ასევე ხდება, რომ მასაც ვამაგრებ ჯიგის თავზე დამატებით სამაგრთან ერთად, მაგრამ აქ უკვე უფრო ხშირად ვიყენებ ეწე შემახვევს 2 ანკესით. ახლა კი მალე გაჩვენებთ, როგორ ვამაგრებ ამას. აქ ვიწყებ იმით, რომ ჩვენს შემახვევს ვახრევ სატყუარის წინა მხრიდან. დაიმახსოვრეთ, რომ ეს მოგლიშს სწორად გააკეფოთ, რადგან სწორად აღჭურვილი სატყუარა, როგორც ჯიგის თავით, ასევე შემახვევით, წყალში უნდა ირეკლავდეს სინათლეს, რაც დამატებით მოქმედებს მტაცებლების გვერდით ხაზზე. მაგრამ როცა უკვე სრულყოფილად და სწორად შევახვევ ამ შემახვევს, ახლა აქ მაქვს ასეთი სპეციალური პატარა ჩხირები, რომლითაც ვამაგრებ კაუჩს, თუმცა ასევე სრულიად უპრობლემოდ შეგიძლიათ ერთი კაუჩის წვერი პირდაპირ შეარჩოთ სატყუარის ტანზე, რომ საიმედოდ დააფიქსიროთ და ესეც ძალიან კარგად და ეფექტურად იმუშავებს. ასე აღჭურვილი სატყუარით ვნადირობ ქარიკლაპიებზე და ტოუსტოლობებზე. რადგან უმათრესად თევზამოხ შევეხვევებით დამატებითი მუდმივი დამძიმების გარეშე, უბრალოდ ვამაგრებ ასეთ ტყვიას, რომელსაც აქ პატარა რგოლზე ვამაგრებ და ამით უკვე დამძიმებული მაქვს რეზინის სატყუარა, როცა ეს მჭირდება. მაგრამ მეჩხერ წყლებში ვთევზაობ დამძიმების გარეშე, რადგან ასეთ შემთხვევაში სატყუარა შესანიშნავად მუშაობს. თუმცა თუ თქვენ გირჩევნიათ მუდმივი დამძიმება შემახვეზე, ამ შემთხვევაშიც ეს სატყუარა უპრობლემოდ მუშაობს და კლამს შესანიშნავად ასრულებს თავის საქმეს. ეს ორი მეთოდი სრულიად საკმარისია, რომ ეფექტურად ითევზაოთ ამ სატყუარებით. ხანდახან ოფსეტურ კაუჩსაც ვიყენებ, მაგრამ ეს მართლაც ძალიან იშვიათად ხდება. როცა ისეთ სქელ წყალმცენარეებში ვთევზაობ, სადაც ჯიგის თავი ვერ გადის, ოფსეტური კაუჩი მაშინ ჭირდება. ეს ორი მეთოდი ქართულ წყლებში 99%-ზე მეტ შემთხვევაში გამოგადგებათ.
თუ დროპშოტი გიყვართ, ეს რეზინები ამ მეთოდისთვისაც შესანიშნავად მუშაობს. ნახეთ მათი მოქნილობა და მართლა. დროპშოტზე, როცა ზარმაც ქარიკლაპიებს, ქაფშიებს ან თუნდაც ქორჭილებს ვნადირობთ, უპრობლემოდ მუშაობენ და მართლაც შესანიშნავად იზიდავენ მტაცებელ თევზებს. ახლა კი კრაკენის შადებს ჩემს ქარიკლაპიების წყლებზე მივიტან და იმედი მაქვს, რომ შეძლებთ მათ მოქმედებაში გაჩვენოთ. მაგრამ ეს რაღაც, ნახეთ, ეს პატარა, ძალიან რბილი სატყუარა და ეს პატარა თევზიც აქ არის. აქ სამწუხაროდ წესი ასე გამართლდა. თუმცა ეს ნამდვილად ასილა. ჯანდაბა პატარა. საერთოდაც კი არა პირში გაჩხერილი, სადღაც ქვემოთაა. მაგრამ ის თვალის დახამხამებაში გასროზილი ისარივით სწრაფად ადგილიდან მოწყდა და გაქროლდა. აი არის კიდეც. ჯანდაბა ჩემს თავს. ისე ჩავერთე ლაპარაკში, მეგონა რომ ეს არ იყო კბენა და ცოტა დავაიგნორე კიდეც. ავწიე სატყუარა, მაგრამ თურმე ნამდვილად თევზი იყო. თან საერთოდ ჰორიზონტალურ მდგომარეობაშია. ჯანდაბა. ახლა კი ვხედავ, რომ ნელ-ნელა ჩემს მიმართულებით მოდის. რა ხდება? ასე ძვიერ რატო ხარ? მოდით ახლა ვნახოთ, ზუსტად როგორ არის გაჩხერილი. ძალიან დიდი თევზი ნამდვილად არ არის, მაგრამ უჩვეულოდ ძლიერი, ენერგიული და მებრძოლია. და აი, შეხედეთ. კიდევ ერთხელ გეტყვით, როგორც ადრე. ზუსტად იმავენაირად არის გაჩხერილი, როგორც ის წინა თევზი იყო, ანუ სადღაც აი აქ, ყელის ქვედა ნაწილში. მაგრამ ძალიან საშიშად დავიჭირე რეზინი, ასე ნუ გააკეთებთ. ლამაზი თევზია. აი ამისთვის ველოდი. მაგრამ ასეთი კბენები ძალიან მაგარია. რეზინი საერთოდ პირში არ ქონდა, ასე რომ არ დაზიანებულა და შეგვიძლია თევზაობა გავაგრძელოთ. ჯანდაბა, აი ეს კი ნამდვილად იყო. იყო პატარა მატყუარა. მართლაც მშვენიერი კბენა იყო. მანამდე ზუსტად ისეთი წინად გრძნობა მქონდა. თითქოს ფსკერზე რაღაცას შევეხე. შეიძლება სწორედ ის იყო. უბრალოდ ძალიან ფრთხილად და ნაზად აიღო და როცა ამოღება მინდოდა, უცებ გამექცა. მოდი ახლა ერთად ვნახოთ. დავინახავთ რამე დარჩა თუ არა. ბიჭებო ნახეთ. მხოლოდ კუდი დარჩა, სულ კუდი. არაფერი არ უნდოდა, მხოლოდ კუდი. ვის? არის. დაასწორა. საერთოდ მუშაობის სტილი შევცვალე. რაღაცა აირია. კარგი თევზია. შემეხლართა, ამიტომაც ასე სასაცილოდ მოძრაობს, წრეზე ტრიალებდა. მაგრამ არის. სათიამო ნოკაპშირა. ცოტა მოუშვებთ მუღრუჭს. ახლა აქეთ გადმოვინაცვლებ, რათა ამ პოზიციიდან უკეთესად შევძლო მისი ამოყვანა. ნახეთ, როგორ უჩანს პირში ის რბილი სატყუარა. ითხარით, რომ აერია. ახლა ისე ვედუმიბა.
კარგად დააკვირდით. კიდევ რამდენჯერმე ძალიან ნელა დაატრიალა წრე თავის გარშემო. შეხედეთ, რა მსუყე, ახლად დაჭერილი ბზინვარე და მსხვილი ქაფშია. უყვარს ტრიალი. ამ დამატებით კაუჩზე ძალიან მოსახერხებელია ჩემთვის. შეხედეთ, ეს ცხოველი რა საოცრად მსუქანია. უბრალოდ დააკვირდით მის ზომებს. ის წარმოუდგენლად დიდი და მძიმეა. ეს ყველაფერი ჩემთვის ნამდვილი და სრული შოკია. თევზი ალბათ 9 კილოგრამამდე იწონის. ძალიან მსუქანი ქაფშია. ახლა მასთან ერთად სურას გადავიხედ და მერე წყალში გავუშვებ. ბოლოჯერ გაჩვენებთ ამ თევზს. ხსნით კაუჭიდან. ის ფაქტობრივად ძალიან ნაზად იყო გაჩხერილი. საერთოდ გითხრათ, ძალიან წყნარი ქაფშია. არ უნდა ჩემთვის ზიანი მიეყენებინა, მაგრამ ისეთი მძიმეა. ნახეთ ეს მუცელი. უბრალოდ შესანიშნავია. სუკან თევზს კოცნა ეკუთვნის, დაიმსახურა. წავიდეს. არგად დააკვირდით ამ თევზს. ახლა კიდევ ერთხელ გაჩვენებთ. ნახეთ. სადი და სხვასაც გაახარი. გეტყვით, სადღაც აქ ჩემი გუმა გაქრა. ასეთი თევზი. ზუსტად ამისთვისაა დამატებითი კაუჭი, რადგან წინა დაკბენაზე მხოლოდ კუდი გაჩვენეთ. მხოლოდ კუდი ოდნავ შეეხლა. ჩარტყმა კარგი იყო. ცოტახანს ვესწროლე, ტაქტიკა შევცვალე და მაშინვე დაარტყა. მართალი გითხრათ, მეგონა სადღაც 50-იანი იქნებოდა იმ ჩარტყმის მერე, მაგრამ ასეთ თევზს არ ველოდი. სუპერია. იმედი მაქვს ვიდეო მოგეწონათ და მიიღეთ ის ინფორმაცია, რაც გჭირდებოდათ. თუ კიდევ გაქვთ კითხვები, თამამად დაწერეთ კომენტარებში. ასევე გეპატიჟებით ჩვენ სხვა სოციალურ ქსელებშიც, სადაც ამ სატყუარებს ხშირად ნახავთ მოქმედებაში და ლამაზ თევზებთან ერთად. გმადლობთ, რომ უყურეთ ამ მასალას. გეპატიჟებით არხის გამოწერაზე და ასევე გაეცნოთ ლიბրա ლურზის შეთავაზებებს. მალე შევხვდებით შემდეგ ვიდეოებში. ნახვამდის.